Da Trinity Town, Trinta. Rakmau. Როგორ შეიცვალა ბიუტი ინდუსტრია პანდემიის პერიოდში? COVID ერას თავის მოვლის ერას უწოდებენ. Და გადავხედოთ წინა წლის სტატისტიკას. სილამაზის სფეროში 2020 წელს ონლაინ მოთხოვნა თავის მოვლის საშუალებებზე 300%-ით გაიზარდა და მაგალითად უშუალოდ დამატენიანებელ საცხზე 66%-ით. გაჩნდა ახალი ტერმინები, აი მაგალითად მასკნე, რომელიც ნიშნავს ფულის მასკნე, ანუ ნიღბის ტარებისგან გამოწვეული აკნე. ან მაგალითად COVID face. აი ესეთი ტერმინი, რაც გულისხმობს სახლში ჩამჯდარი ადამიანების ჩამქრალ სახის ფერს. ეს არ ვიცოდი COVID face. კი, ეს ტერმინი მოხარ ამბობდა ერთ-ერთი ჩემი ნაცნობი. ნიღბს როგორ არის? ნიღბი რო გიკეთია, ბახვა, სო. აა, მე მეგონა სახის ნიღბები რა. აა, ეგ რატო გდაგაკეთრია? პირბადის შედეგად გამოწეული ჩახუთულ გარემოში კანი აქვს. ეს ტექნიკის პრობლემა შეთავაზეს. კი, კი, ნამ ვისაც უწევს აი მთელი დღის მანძილზე ტარება, თითქმის Google-მა გამოაქვეყნა ასეთი სტატისტიკა, რაზე იყო ყველაზე დიდი მოთხოვნა გასულ წელს და თქვენ წარმოიდგინეთ, ერთ-ერთი ლიდერი არის თვალის მაკიაჟი და ძიება ასეთი მოთხოვნით გაიზარდა სხვა წლებთან შედარებით 350%-ით. რა თქმა უნდა, ესეც პანდემიის და ესეც ნიღბის ტარების გამო ხდება და ჩვენც კი, როდესაც გასულ წელს ჰქონდა რუბრიკები მაკიაჟზე, მხოლოდ თვალის მეიქაპზე საუბრობდით, მხოლოდ აი ამ ზედა ნაწილზე. ასევე რაღაცა წარმოუდგენელი სისწრაფით გაიზარდა გაყიდვები ისეთი დეკორატიული პროდუქტების, როგორიც არის ტუში, ლაინერები, თვალის ჩრდილები, თვალის წარბის სანქრები. ასევე აი პინტერესტზე მაგალითად ასეთი ძიება მოთხოვნით სპა პროცედურები სახლის პირობებში 300%-ით გაიზარდა. გაიზარდა მოთხოვნა ისეთ თავის მოვლის საშუალებებზე, აი 1-2-ად გაიზარდა, რომელსაც აქვს ეს მინიშნება blue light, რომელიც გულისხმობს ეკრანის გამოსხივებიდან დაცვას. ასევე COVID გადატანილი ადამიანები თურმე ფილტრების გაჯანსაღებას და ყნოსვის დაბრუნებას ცდილობენ სუნთქვითი ვარჯიშებით და არომათერაპიით და უცებ აი წლის მეორე ნახევარში არომათერაპიისთვის განკუთვნილი ეთერზეთებზე უცებ ძალიან გაიზარდა მოთხოვნა. ეს არ ვიცოდი. კი და წლის ბოლოს გადაჭარბებული თავის მოვლით ისეთი შედეგები დადგა, რომ 2021 წელს ბიუტი მინიმალიზმს უწინასწარ მეტყველებენ. და მაინც რა შეიძლება, რა შედეგი შეიძლება დადგეს გადაჭარბებულად თავის მოვლით? გადალამაზდა სამყაროთ. აი პრინციპი, რაც უფრო მეტი უკეთესი ბიუტი ინდუსტრიაში არ მუშაობს. აქ არის ზომიერება მთავარი და აი მაგალითად თუ ჩვენ გადავამეტებთ კანის დატენიანებას, ეს შეაჩერებს და შეაფერხებს სებიუმის გამოყოფის ბუნებრივ პროცესს და შესაბამისად კანი გააჩერებს თავისით მუშაობას. და თუ კიდე ამ დამატენიანებლებთან ერთად ჩვენ აი ესე უკონტროლოდ ჩავრთავთ მაგალითად ზეთებს, სახის ზეთებს, ხო? აუცილებლად მივიღებთ კანზე პატარა თეთრ კისტებს, რომელსაც მილია ეწოდება და რომელიც სწორედ გადაჭარბებული დატენიანების შედეგად დგება ხოლმე. ასევე ჩვენ უნდა ვიცოდეთ უამრავი თავის მოვლის საშუალებები, რომელიც გვაქვს და მით უმეტეს თუ ამ სტატისტიკაში ჩვენც მოვყევით დაგვიგროვდა ამ წელიწად, უნდა ვიცოდეთ სწორედ ვიყენებთ თუ არა ერთ რუტინაში სხვადასხვა პროდუქტს და შემადგენლობების მიხედვით. აი მაგალითს მოვიყვან, დაუშვეთ ორი ერთ-ერთი ყველაზე საჭირო და ყველაზე ძლიერი ინგრედიენტი სახის კანისთვის, რეტინოლი და C-ვიტამინი, ხო? აქვე სპოილერი ჩვენს თებერვლის ბიუტი ენდ ბოქსის
გამომწერებს, რომ ბიოდერმას C ვიტამინი დაგხვდებათ თებერვლის ბოქსში, კონცენტრატი და აი რა უნდა გაითვალისწინოთ, რომ მაგალითად C ვიტამინი და რეტინოლი ერთ რუტინაში არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. რატო? იმიტომ რომ ორივე არის ძლიერი და შეიძლება ერთ აი რეტინოლი ფაქტიურად კარგავს თავის ფუნქციას C ვიტამინიდან და აჰა ვიტამინებთან ერთად. აი ხშირად ინგრედიენტებს თუ უყურებთ ხოლმე ესეთი აბრევიატურა აჰა დაგხვდებათ და პროდუქტი რომელიც ამას და C ვიტამინს შეიცავს რეტინოლთან მიყოლებით არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება და შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს სხვადასხვა დღეს ან და ასევე მნიშვნელოვანია ვიცოდეთ რომელი პროდუქტი რომელ რუტინაში უმჯობესია მოხდეს. მაგალითად დერმატოლოგები გურჩევენ რომ რეტინოლის და C ვიტამინის შემცველი პროდუქტები აუცილებლად საღამოს რუტინაში მოვაყოლოთ, რადგან მზისხივები არ უყვარს ამ ინგრედიენტებს და ან მაშინ დამცავი უნდა წავისვათ ისეთი მაღალ პროცენტით, მაგრამ მაინც აი რეტინოლის და C ვიტამინის შემდეგ პირდაპირ გარეთ გასვლა არ არის რეკომენდებული. ასევე უნდა ვიცოდეთ, რომ მაგალითად მაღალი კონცენტრაციის მჟავების ერთად ერთმანეთის მიყოლებით გამოყენება არ შეიძლება. აი რო ავიღოთ ასევე აი ესეთი მჟავები, სალიცილის მჟავა და გლიკოლის მჟავა, რომელიც დამოუკიდებლად ფანტასტიკური ინგრედიენტებია კანისთვის, ხო? ორივეს აქვს სინამდვილეში ამქერცლავი ფუნქცია და ორივე ერთმანეთის მიყოლებით რომ გამოვიყენოთ, შეიძლება დავარღვიოთ კანის დამცავი ბარიერი. ამიტომ ესეც რა თქმა უნდა ვიცოდეთ და გავყოთ ხოლმე. ერთადერთია ჰიალურონის მჟავა, რომელიც არის ისეთი უვნებელი და ისეთი საჭირო მჟავა, რომ მასთან ერთად ხო ყველა სხვა მჟავა შეიძლება იყოს გამოყენებული. პირიქით უკეთესიც არის, აი ისეთ anti-age superstar-ებთან ერთად, როგორიც არის რეტინოლი, გლიკოლის მჟავა, C ვიტამინი, ამასთან ერთად ჰიალურონი, პირიქით უფრო კარგადაც კი მუშაობს. ასევე უნდა ვიცოდეთ, როდესაც ჩვენ ბევრ პროდუქტს ერთ ბაშად და ერთდროულად და ერთმანეთის მიყოლებით გამოვიყენებთ, იქ შეიძლება კანზე რაღაც ახალი ფორმულა შეიქმნას, რომელმაც შექმნას კომედოგენური გარემო კანზე და არ მისცეს უფლება, რომ ეს პროდუქტები შეიწოვოს და ამას ჩვენ აუცილებლად მიუხვდებით, აი თუნდაც ხელით. თუ ამ რუტინის შემდეგ კანი რჩება ზედმეტად ცხიმოვანი და წებოვანი, ესე იგი ან ზედმეტი პროდუქტი გაქვთ გამოყენებული, ან უბრალოდ არასწორი არ არის თავსებადობა ამ პროდუქტებს შორის ერთმანეთთან. ეხლა როგორ უნდა დავიზღვიოთ თავი, მაგალითად ერთი თუ გადავწყვიტეთ რომ ამ ტენდენციას მიუყვეთ, რასაც კარნახობენ 2021 წელს, ანუ მინიმალიზმს, თუ ჩვენ გადავტვირთეთ წინა წელს კანის ზედმეტი თავის მოვლით, ჯობია კანის სტაბილურობისთვის მაგალითად ეხლა ავარჩიოთ 3-4 ნაბიჯი. თუ ჩვენ გვაქვს იმის ცოდნა ან გვაქვს საშუალება რომ გავიაროთ კონსულტაცია და ისე ავარჩიოთ ეს ნაბიჯები თუნდაც სხვადასხვა ბრენდიდან, რომ კარგად ვიცოდეთ რა რის მერე არის რეკომენდებული რომ გამოვიყენოთ და ინდივიდუალურად გავიკეთოთ ჩვენი რუტინა, ხო კარგი, მაგრამ თუ არ გვაქვს ამის საშუალება, ძალიან მარტივად შეგვიძლია მივმართოთ კანის ტიპ, უბრალოდ კანის ტიპის მიხედვით ერთი ბრენდის ერთ ხაზს. და რითი არის ეს პრიორიტეტული, რომ აქ უკვე თქვენს მაგივრად ბრენდს აქვს ნაფიქრი და განსაზღვრული, რომ ამ ნაბიჯები, ეს ნაბიჯები ისე იყოს დალაგებული თავისი შემადგენლობებით, რომ რამე კი არ გააფუჭოს, არამედ პირიქით ერთმანეთი დააბალანსოს და შეავსოს და ძალიან მარტივი გამოსვლა. ანუ ამით მართლდება, რომ ერთი ხაზი არის კარგი, ხო? ერთი ხაზი, კი, და უშოთ ამოვარჩიე. აი მე მაგალითად ეხლა მაქვს შევამცირე აქედან გამომდინარე ჩემი რუტინა და ეხლა მაქვს დატოვებული სულ 5 ნაბიჯი. სულ რაღაც. ვიწმინდა გილას სახეს კაფით. ხო? შემდეგ მაქვს ესენსი, მე მშრალი კანი მაქვს და მჭირდება ეს 5 ნაბიჯი ესენსი. შრატები ამოვაგდე, ერთ-ერთი გარდამავალი. აი წინაზე ვისაუბრეთ ესენსზე. ესენსზე. შემდეგ მაქვს ფლუიდი, შემდეგ თვალის ირგვლი საცხი და დამატენიანები შრატი რა მოიღემ. აი გადავწყვიტე რომ აი ამ მიყვე ამ ახალ ტენდენციას და მინიმალისში ჩავჯდე და
ეს რაც ჩამოვთვალე ძალიან მჭირდება. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ესეთი გამოცდილება მაქვს და შრატი დაუშვათ ამოვიღე. აი ნახო, კიდე ბევრი რაღაცეები ამოვიღე. ზუსტად აი ამ პროდუქტებს ხმარობ. მე შრატს ხუთი ქონდა და შეგიძლია სამზე გადახვიდე. აი ამ ახალი მე შრატი ვერ ამოვიღე. მე ბევრად მეტი მქონდა და იმიტომ. მოკლედ ასე თუ ისე გავერკვიეთ ახალ მიმდინარეობაზე კანის მოვლის მიხედვით და ეხლა საუბრობთ თუ რას გვიწინასწარმეტყველებენ ექსპერტები 2021 წლის მაკიაჟთან, ყოველდღიურ მაკიაჟთან დაკავშირებით. ყოველდღიურ ხას უსმევ იმიტომ და ამაზე ვისაუბრებ დღეს, რომ მაინც იგივე სიტუაციაში ვრჩებით, რომ ჯერჯერობით საღამოს და სადღესასწაულო მაკიაჟი ნაკლებად გვჭირდება და ამიტომ ვისაუბროთ ყოველდღიურ მაკიაჟზე და ნებისმიერი მაკიაჟის იდეალური დასაწყისი, რა თქმა უნდა, არის პრაიმერი. მე მილაპარაკია, მისაუბრია უკვე თქვენთან ამბრიოლისის ლეგენდარულ პრაიმერზე და აუცილებლად მაინც კიდევ ერთხელ ვიტყვირო, რაც შეეხება ეს არის მულტიფუნქციური პროდუქტი და სწორედ ახლა რაზეც ვსაუბრობდით, რომ უნდა შევამციროთ ჩვენი რუტინა, სამი ერთში პროდუქტი არის ეს, რომელიც გულისხმობს დატენიანებას, მეიქაპ ბაზას და ნიღაბს ყველაფერს ერთად. ამაში შედის ისეთი დამამშვიდებელი ზეთები და ისეთი ინგრედიენტები, როგორიც არის შის კარაქი, ალოე ვერა, ფუტკრის ცვილი, სოიოს ცილა. ეს ყველაფერი უზრუნველყოფს იმას, რომ ნებისმიერი ტიპის კანს, აი ძალიან სენსიტიურ კანსაც კი, აი ხავერდოვანს ქმნის. ამასთან ერთად აუცილებლად უნდა დავასახელო ამბრიოლის აქვს არაჩვეულებრივი თვალის კონსილერი და აი დაუშვათ შესანიღბად თვალის ირგლივ მუქი წრეების, თვალის დაღლილობის შესანიღბად და ყველანაირი დეფექტის თუ რამე შეიძლება ან ნაკლოვანება იყოს. ასევე იმ კონსილერში შედის ვიტამინი B3, რომელიც უზრუნველყოფს, რომ დააცხროს თუ კი ოდნავ შეშუპებულია თვალი, ამით დავიმუშავებ თვალს. ასევე აქ ამბრიოლის ფანტასტიური ბუსტერი წამწამების და წარბების. აი ეს გამჭვირვალე ტყუში ყოველდღიური გამოყენებისთვის, რომელიც ახშირებს და აგრძელებს და ძალიან კარგად უვლის წამწამებს და წარბებს და ბოლოს მინდა ვთქვა კიდევ ამბრიოლისის სისიკრემით დღე მიუღედავთ იმისა, რომ აი მაგალითად ტონალური არის ნამდვილად ზამთრის პროდუქტი, მე შარშანაც და წელსაც ჩავანაცვლე სწორედ აი ამ პირბადის გამო ჩავანაცვლე ამბრიოლისის სისიკრემით. სისიკრემი ვიცით როგორც ისიფრება color control-ი და ანუ სახის აი კარგი ფერის მისაცემად სისიკრემი არის საუკეთესო საშუალება და ფანტასტიკური შემადგენლობის არის ეს კონკრეტული და ამიტომ აი ამ 4 პროდუქტით, რომელიც თქვენ როგორც მიხვდით არის ნახევრად დეკორატიული, ნახევრად თავისმოვლა. უბრალოდ უფრო მეტი თავისმოვლის ინგრედიენტები შედის და ცოტა შეფერილობა იმისთვის, რომ კანი მოვაწესრიგოთ. აი ამ 4 პროდუქტით რომ გვექნება მოწესრიგებული კანი, უკვე ახლა გადავდივარ ამბრიოლისის სიახლეებზე დეკორატიული კოსმეტიკიდან. სულ 2 პროდუქტი რომ ჩავრთოთ ამ ყველაფერთან ერთად. მაგალითად, ერთი მინდა გაგაცნოთ, ამბრიოლისის კომპაქტური პუდრი, რომელსაც აქვს ისეთი აი ჰაეროვან ზედაპირს, ქმნის ზედაპირულ ფენას, რომ სტანდარტულ და კლასიკურ პუდრთან შედარებით ის არაშრობს კანს და ფხვიერი პროდუქტები ყოველთვის მშრალ კანზე ცოტა ისეთია, უფრო კიდე უფრო აშრობს და ამიტომ ჩვენ ვისაც მშრალი კანი გვაქვს უფრო თხევადი კონსისტენციის და უფრო კრემოვან პროდუქტებს ხმარობთ, მაგრამ ეს საკუთარი გამოცდილებით ვიცი, რომ არაშრობს კანს. მანიკა, შეგიძლია სინჯო კიდევაც აი მოდიჩენთან ზემოდან მაკიაჟზე, აი შეგვიძლია შენ არ შეგეშლება, მაგრამ გადავატაროთ ყრიმალებზე ზემოდანვე შუბლი და ნიკაპი და სახის ოვალი და აქვს აი ესეთი
პიგმენტი აქვს ძალიან ნაზი და თხელი, აი ჩაიხედე. იმწუთას ფრეშ. სურნელი ცაც არის მათ ხოლმე. იმწუთას ფრეშ ხდის სახეს და ასევე აქვს მანათობელი პიგმენტი. იღებს სინათლეს. მარიკა ზომიერებაო, ზომიერებაო. არა, არა, ვინაწილე პირიქით. და იმ სისი კრემზე რაც თქვით, უკვე არაფერი აღარ არის საჭირო, შეგვიძლია მთელ სახეზე, ან უბრალოდ აი ამ ზონებზე, რომელიც ახლა ვთქვით, გადავინაწილოთ ეს. ხო, გადასარელი პროდუქტი. და მართლა იმწუთას აცოცხლებს კანს და მარტო ის კითხვა უნდა დავსვა და გააგრძელე. ამას ვიყენებ როგორც პრაიმერს, ოღონდ ზემოდან საცხზე და არასწორად ვიქცევი? გააჩნია როგორი ტიპის კანი გაქვს. თუ არა გაქვს ძალიან მშრალი კანი, შეიძლება გამოიყენო როგორც საცხი. ხო? და იმუშავებს როგორც ბაზა. მე ვიყენებ ასე, იცი? როგორც საცხს და ასევე გამოდის ნუშაბათკვირას გამოდის რო თან როგორც პრაიმერს. ხო, მე კიდევ საცხს თავისი ადგილი უჭირავს ჩემს რუტინაში და ზემოდან აი პრაიმერად ვიყენებ ამას. აი ეს უკვე ნამდვილად კანის ტიპზეა და მაგიტომაც არის მულტიფუნქციური, ისეც შეიძლება გამოიყენო, ასეც როგორც მოითხოვს შენი კანი. ხო, ამასაც როიტყვი მომსინჯო და მე გადავაჩემ. ესე იგი მეორე პროდუქტი ამბრიოლისის დეკორატიული სიახლედან მინდა წარმოგიდგინოთ ტუჩსაცხები. და რითი არის ახლა ეს ტუჩსაცხები განსაკუთრებული? ის არის ბალმის ბაზაზე და მასში შედის სამი ინგრედიენტი, რომელიც უზრუნველყოფს პირველ რიგში ტუჩის მოვლას. ეს არის აბუსალათინის ზეთი, რომელიც მდიდარია ცხიმოვანი მჟავებით და კარგად ატენიანებს და უვლის ტუჩს. ასევე შედის ვიტამინი, რომელიც ვიცით რომ დატენიანებისთვის და ტუჩის ნაზი აი სარკეც გაქვს. ტუჩის ნაზი კანისთვის დაბერების პროცესებს აჩერებს და ასევე ამ ტუჩსაცხს, რომელსაც აქვს ძალიან კომპაქტური და კომფორტული ფორმა, ფანქრის. აქედან გამომდინარე, როგორც კონტურს ისეც იყენებ და როგორც შეფერილობას. მაგრამ თავი არის ის, რომ პირველ რიგში მისი დანიშნულება არის ტუჩის მოვლა და ასევე არის აქვს შეფერილობა, არის ნიუდ ფერიც და არის მოწითალო შეფერილობაც, ამას უკვე არჩევთ თქვენი სუნი გემო გადასარევ გახედვით კი და ვიცით რომ ეს ამბრიოლისის ფანტასტიური თლიანად ხაზი თავისი აი ამ სიახლეებით ხელმისაწვდომია GPS საბდიაგო ქსელში და რადგან ამბრიოლზე ვსაუბრობდით ეს მეორე სპოილერიც რა ვქნა უნდა ვითხარი ჩქარა თებერვლის Beauty and the Box-ის გამომწერეს ამბრიოლის აქვს კიდე ერთი თავის მოვლიდან სრულიად ფანტასტიური პროდუქტი ეს არის ასევე მულტიფუნქციური ჩემი ფავორიტი რძე კრემ ფლუიდი და სწორედ ეს პროდუქტი, რომელიც ატენიანებს კარგად კანს და ერგება ნებისმიერი ტიპის კანს, აი ამ პროდუქტს დატესტავენ ჩვენი გამომწერები თებერვლის ანუ დავტესტა. მე ჩვენს მაყურებელს ვხსენებ, რომ ორივე ფერი საჭიროა, იმიტომ რომ ორივე ერთად კიდევ სხვა ეფექტს აძლევს გარშემო ეს და ტუჩის შუა ნაწილში ეს ღია ფერის. და როგორც მივხვდით, აი როგორც დავინახეთ, რომ დღესდღეობით რაც სიახლეები გამოდის, დეკორატიული კოსმეტიკაც კი არის დაფუძნებული ჯერ პირველ რიგში მოვლის საშუალებებზე და კარგ ჯანსაღ ინგრედიენტებზე და შემდეგ უკვე შედის შეფერილობაც და სხვა დეკორატიული და აი ამ ყველაფრით ერთად მოწესრიგებული ბაზით ბაზა თვალის წამწამისთვის, ბაზა სახის კანისთვის, ბაზა ტუჩისთვის, ხო? ამ ყველაფრით მე ძალიან მარტივია, რომ სულ ორი დეკორატიული პროდუქტი გამოიყენო და კონდეს ყოველდღიური ფანტასტიკური შესაძლებელი. ხო, აი მოწესრიგებული არაფერი ზედმეტთან კი, მაკიაჟი. ხო და არ ცერც სიახლეს არ ვტოვებთ ჩვენ თეოს დახმარებით და ამიტომ შეგვიძლიათ ამამად ერთი რაღაც მაინტერესებს. აი როდესაც ბუსტერზე საუბრობდი წამწამების და წარბების, მისი დანიშნულება უფრო ზუსტად რომ ამიხსნებ. ეს არის სანამ თქვა ტუშ წავისვა მანამდე მოვამზადო თვალი? კი, ეს როგორ არის ახლა? შეგვიძლია საერთოდ მერე ტუში აღარ წა ისოთ ან აუცილებლობა არ არის. ეს არის ფაქტიურად აქაც ორი დანიშნულება აქვს. ერთი რომ ყვებოს და გააჯანსაღოს წამწამის ღერი და იგივე წარბის და მეორე
თუ წარბის ფიქსაცია გვინდა, უფრო კარგად გამოდის. თუ შემდეგ უკვე დეკორატიულ ტუშს წავისმევთ, ძალიან კარგად გამოდის. აი ჩვენ მაგალითად ბიუტი ბოქსში ლურჯი ტუში რო გქონდა, აი მე გავაკეთე პირადად ეგ ექსპერიმენტი, უბრალოდ წავისვი წამწამზე და სულ სხვანაირი ფერი, კი არა და ფერი როგორც უნდა ყოფილიყო და შემდეგ წავისვი აი ამ ამბრიოლისის ბაზის მერე და თვითონ ფერიც, აი სისვენე, რაღაც აი განაწილება ალბათ. სულ სხვანაირად დაჯდა. ამიტომ როგორც პრაიმერიც ფანტასტიურად მუშაობს და დამოუკიდებლათაც არის პროდუქტი, რომელიც აჯანს აღებს თმის ღერს წარბის და წამწამის. საქედან გამომდინარე, აი ესეთი პროდუქტები დღეს ძალიან ჭარბობს და ძალიან მოთხოვნადია. აი შუალედური პროდუქტები თავის მოვლის და დეკორატიულის შორის. იმიტომ რომ სწორედ ამაზე როდესაც არის საუბარი, რომ რაც შეიძლება ნაკლები პროდუქტი, იმიტომ რომ ამოვასუნთქოთ ხანი, რაც შეიძლება ნაკლები პროდუქტი გამოვიყენოთ, ამ შემთხვევაში ხდება ყველაზე აქტუალური აი ეს მულტიფუნქციური პროდუქტები. სამი, მაგრამ რომ ითავსებს სხვადასხვა დანიშნულებას, რაც პრინციპში გჭირდება. კარგი, აი მაგალითად, კაცებს რომელსაც შეიძლება არ ქონდეთ ყოველდღიური ესეთი რუტინა, ხო? მაგრამ ამ ნიღაბმა შეუქმნას პრობლემა. რას ურჩი? მასკნე, რაც ვახე. მასკნე, ზუსტად. კი, ნუ ძალიან რთულია ესეთი რჩევის მიცემა, რატო? იმიტომ რომ რაც არ უნდა ურჩიოთ, მერე მეორე დღეს იმ ადამიანს აი დაუშვათ ავიღოთ ექიმი ან სანიტარი. მეორე დღეს მაინც უწევს ამის გაკეთება და მთელი დღე ამ აი რას ეძახიან კიდე ერთი ტერმინი გაჩნდა. სათფურის ეფექტი. ანუ როგორც საჩახარში ჩახუთული ხო და აქედან გამომდინარე აგ უკვე მე მაინც ვფიქრობ რომ არ არის ეს რაღაცა მხოლოდ სილამაზესთან და ბიუტი პროდუქტთან დაკავშირებული, უკვე ალბათ დერმატოლოგის ჩართვაც აუცილებლად იქნება საჭირო, რომ აი ამ ჩახუთულ გარემოს როგორ ჯობია, როცა იცი რომ ხვალ ისევ ჩახუთული იქნება და ზეკაც როგორ ჯობია რომ მივხედოთ მაინც. ასე შეიძლება აი რეგულაციებიდან გამომდინარე ძალიან რთულია რა ეს თყვაზე ვარჯიშო ხო და ხარ და უნდა გეკეთოს ნიღაბი. ხო. ძალიან იორთქლები რა, ან ველოსიპედით გადავა. და არ შეიძლება გულის ფიქსი, ან მე მეკეთა სპორტდარბაზში ნიღაბი და რა ვქნა მე შინა და მაინც მეკეთა ნიღაბი და რამდენმა მომწერა, რამდენმა ჩამრევმა მეთქვა რომ არ შეიძლება. არ შეიძლება. მაგრამ იმდენად მე შინა და კორონავირუსის საკუთარ თავზე არა იცით რომ სახში რომ არ მიმეტანა, მეკეთა მაინც ნიღაბი და აი მგონია რომ არ შეიძლება და დიდხანს არ აღიარებული ეს რომ არ შეიძლება. გულზე სუნთქვაზე ალბათ ფილტვებზე რა ყველაფერი. და რა საინტერესოა, აი გოგოებო, თქვენ შემთხვევაში მართლა მოვყევით თუ არა ჩვენ ამ პირობე, რაც სტატისტიკა რაც არის, ხო? აი მაგალითად იმ პერიოდში აპრილში რო ჩვენ სრულიად ჩაკეტილები ვიყავით და რუბრიკაც რო სახლიდან მიმყავდა და ძირითადად რო ჰოუმეიდ მიღებდი. სახლის პირობებში დამზადებული ნიღბები. მე მართლა მოვყევი იმ პერიოდში. ხო. აი რაც კი სახლი გადაჭარბებული კი, კი, ეგ ვიგულისხმე და ჩემს ირგვლივ სულ რომ არის საუბრები ამ თემაზე, მართლა ყველასგან მესმის, რომ რაც ამ პერიოდში მესახეზე ვიცი. აი ზუსტად. უი, მე რაც ამ პერიოდში და მე ასკნე თუ რა ქვია? მასკნე. მასკნეს იმაში მოვხები უფრო. ოღონდ არ ამწვავე ფორმებში, მაგრამ მგონი რომ ეს პრობლემა უფრო ხშირია. კი, იცი რა, არა, თელონომ ძალიან საინტერესო ჭრილში დაგვანა ხა ახლა ეს თავის მოვლის, ასე ვთქვათ, რუტინა, იმიტომ რომ ყველა იყო თითქოს ბედნიერი რაცა ისთვისაც დრო არ მქონდათ. აა კანი ყველაფერიო გავიჯანსაღეთ, მომიწესრიგეთ და უნდა თურმე. არა, ისთვისაც დრო არ მქონდა, მართლა მოვიცალე, მაგრამ ზომიერად კიდევ კაი ეს შუალედი დავიცა. კი, კი, ეს მართლა რო ყოფილიყო რაღაც ორკვირიანი პერიოდი, აი თუნდაც ჩემთვის ახლა მე მართლა არაფერი პრობლემა არ შემქმნია, თუმცა შეიძლება სხვისგან განსხვავებით ყველაფერს ზედმიწევნით მაკვირდები და ნუ ასე თუ ისე ვიცი და უშვათ რა არის მერე და და ყველაზე კარგად იმაღლეს დონეზე. იმიტომ რომ ხანდახან რაღაცა ინგრედიენტებში, მაგალითად, რომელზეც არის ბჭობა ერთ რუტინაში შეიძლება თუ არა გამოყენება, იქ კიდე
ვიწრო თარი ჩაშლილი რომ თუ ნახევარი საათი მაინც იქნება ამის და ამის შორის ინტერვალი უკვე ერთმანეთს ხელს აღარ უშვი და ესეთი დეტალები ასე თუ ისე თუ იცი მაშინ და მთელი დღე რო სახში ხარ მართლა ნახევარ საათში ერთხელ ხანის ხანის და რაღაცნაირად რამე ცუდი არ მომიტანა მაგრამ ჩემს ირგვლივ ბევრზე გამიგია რომ ცუდად დაიქავრეს ეს გადაჭარბებული თავის მოვლა ამიტომ რაღაცნაირად მართლა აყვეთ ფეხის ხმას და 2020 წელს მიუძღვნათ ბიუტი მინიმალისტ და დეტალურად გადასარევი რჩევა. გადასარევი რჩევა, ერთი კითხვა იყო მაყურებლისგან ასეთი და მოკლედ რომ მოვპასუხოთ. აი ისე რა იკითხა რომ ერთი იგივე ბრენდის საცხს რომ ხმარობო, გამიგია რომ რეკომენდებულია რაღაც პერიოდში სხვა ბრენდი გამოიყო. მართალია ეს? Ну и რაღაც პერიოდში. Მართალია, იმიტომ რომ ყველა ფერმა იცი, როგორც ყველა ფერმა იცის შეჩევა, ასევე კანმაც უკვე იმ ინგრედიენტებს, რასაც მოაქვს პირველ დაწყებისთანავე სასწაული ეფექტი და ძალიან ქცოს უკვე იმას როგორც კი მიეჩვევა კანი ალბათ მაინც ერთი 2-3 თვე ამისთვის ჭირდება კას უკვე ის მისია და ისეთ ეფექტს ვეღარ ხედავთ საკმარისია თუ ეს პროდუქტი მოგწონთ და მოერგეთ საკმარისია ერთი გამოყენება რაღაცა სხვით ჩაანაცვლოთ რომ იმის მე ამას ისევ ის კარგი ეფექტი ექნება თავიდან და მაგალითად ერთი და იგივე ბრენდის სხვადასხვა ხაზის ვიყენებ პერიოდულობით და ეს ძალიან ამაა ბრენდის შეცვლა ხო შეიძლება ხაზი შეცვლა მე მომხრე ვარ ექსპერიმენტების ხო ბიუტი ბოქსი გვაქვს სრულიად განსხვავებული შემადგენლობა აქვს ხოლმე და ამიტომ ამას ნამდვილად ვაკეთებ უღრმესი მადლობა თემა ძალიან საინტერესოა და ჩვენები ისეთი გემრიელია ის თუ ძალიან საინტერესოა ინფორმაციული საერთოდ ბევრი რაღაცა გავიგეთ